ოკუპანტების მიერ საქართველოს ორი მოქალაქის დაკავებაზე ისაუბრეს დღეს ერგნეთში, სადაც ინციდენტების პრევენციისა და მაძერეაგირების მექანიზმის მორიგი შეხვედრა გაიმართა. გარდა ამისა, რიგით მეშვიდე ტექნიკურ შეხვედრაზე, ჩორჩანასა და წნელისთან არსებულ ვითარებაზე იმსჯელეს. ამ საკითხზე მხარეების პოზიციები პრინციპულად უცვლელია. დეფაქტო ცხინვალი ჩორჩანასთან პოლიციის საგუშაგოს აღებას ისევ ითხოვს. ქართული მხარე კი განმარტავს, რომ საგუშაგოს მიზანი უსაფრთხოების დაცვა და მისი დემონტაჟი არ განიხილება. ევროკავშირის ორგანიზებით დეოთოს მხარდაჭერით ერგნეთში ტექნიკური შეხვედრები მას შემდეგ იმართება, რაც 29 აგვისტოს ინციდენტების პრევენციისა და მაძერეაგირების მექანიზმის ფარგლებში მორიგი შეხვედრა დეფაქტო ცხინვალის მიზეზით ჩაიშალა. დღევანდელი შეხვედრის თემა არის ჩორჩანას მიმდებარე ტერიტორიაზე განვითარებული პროცესები, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ ამ საკითხს აუცილებლად გავაჟღერებთ და რაც შეეხება კითხვას განცხადებების შესახებ, ჩვენ არ გვსურს ამ განცხადებების კომენტირება და არ გვინდა რომ საკუთარი რიტორიკა დაუახლოვოთ თქვენს მიერ ხსენებულ განცხადებებში განცხადებების პათოს, ვინაიდან ჩვენ მოვდივართ აქ სასაუბროთ, მოვდივართ სასაუბროთ კონკრეტული პრობლემის გადასაჭრელად და რადგან მოვდივართ, ესე იგი ვხედავთ გზას და გვაქვს იმედი, რომ ეს არის შესაძლებელი. ბატონო, ზოგადად გატაცებულების ინფორმაცია რო გითხრათ, რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ, რა პირობებში გაიტაცეს ისინი, ეგრეთ წოდებული საზღვარი? როგორც მოგახსენეთ, უკანონო დაკავებების თემას მე აუცილებლად წამოვჭრით დღევანდელ შეხვედრაზე.